surd Caleps. მოგესალმებით 11:12 და 12 წუთზე ეთერშია გადაცემა რასურდ ქალებს თქვენთვის და თქვენთან ერთად და პირველ რიგში აუცილებლად მინდა გავაკეთო რაღაც ეს სადაგება თუ არა ეს ჩვენს გადაცემას არ ვიცი მაგრამ მე მინდა მოვიკითხო უსაყვარლესი ადამიანები რომლებიც ცხოვრობენ მოხუცთა პანსიონში რომლებიც თურმე გვისმენენ გვიყურებენ კიდეც და გვიკავშირდებიან ხანდახან ოღონ არ ამბობენ რომ ისინი არიან იქიდან მიყვარხართ გიჟდები თქვენზე და მინდა რომ გადასარევი ტკბილისი ბერე გისურვოთ მეც შევერთდები ქეთის ძალიან დიდი მადლობა თქვენი სითბოსთვის თქვენი მხარდაჭერისთვის და იმისთვის რომ თქვენ ჩვენთან ერთად ხართ და ჩვენთან ერთად იზიარებთ იმ სასაუბრო თემები იქნება ეს თუ სხვა ყველაფერი რასაც ჩვენ პირდაპირ ეთერში ვცდილობთ ხოლმე რომ საზოგადოებას გადავცეთ მოგესალმებით ყველას ბედნიერ და ლამაზ დღეს გისურვებთ და ვიწყებთ ჩვენს გადაცემას რასურთ ქალებს FM 104.4-ზე ეს არის საზოგადოებრივი რადიო ერთის პირდაპირ ეთერი თუ პირდაპირ ეთერის რეჟიმში FM-ზე არ შეგიძლიათ რადიოს მოსმენა ეს პრობლემა უკვე აღარ არის დიდი ხანია შეგიძლიათ ინტერნეტის დახმარებით გვისმინოთ გვიყუროთ კიდეც radio1.g ნახეთ მოძებნეთ და გვიყურეთ და გვისმინეთ ასევე სოციალურ ქსელში Facebook-ში ჩვენ გვერდს ქვია გადაცემის სახელი ქართულად უნდა მოძებნოთ რასურთ ქალებს და მოგწეროთ ჩვენს გვერდზე აუცილებლად ის თემები რაც თქვენ გაინტერესებთ რომ ჩვენ დაგეგმვის დროს მაქსიმალურად გავითვალისწინოთ თქვენი აზრი ახლა რაც შეეხება დღევანდელ დღეს საერთოდ უნდა შევხედოთ სიმართლეს თვალებში მიუხედავად იმისა, რომ მე კატეგორიულად არ ვიზიარებ რაღაც დიფერენციაციას და განსაზღვრებებს, მაშინ როცა საქმე ქალებს ეხებათ, სპორტი დაყოფილია ქალურ და მამაკაცურ სპორტებად. აი მაგალითად ერთმნიშვნელოვნად მიიჩნევა, რომ ძალოსნობა, ფეხბურთი, რაგბი, სუმო არის მამაკაცური სპორტები და აქ ქალებს არაფერი ესაქმებათ. არა, საერთოდ თუ არ ბოდიშებს შეგაწყვეტნე, მაგრამ მე მგონი ძირითადად ადი 90% სპორტის სახეობებისა ითვლება რომ არ არის ქალური. მაინც რაღაც ფიზიკურ აქტივობასთან და ძალასთან. ხო, ნუ თუ არ ჩავწვით ჩოგბურთ, სინქრონულ ცურვას, მხატვრულ ტანვარჯიშს და ასე შემდეგ, ხო, აი ჭადრაქსაც თავისთავად, თუმცა ჩვენს გამოკითხვაში მიგვიწერეს რომ არსებობს არაქალური სპორტები. თო, ამიტომ ჩვენი ჭადრაკი როგორც არაქალური სპორტი იყო განხილული და ეს ჭადრაქსა ჩვენ ცალკე გვექნება გადაცემა. კი, ნამდვილად, სადაც ქალის და მამაკაცის რატო ხდება ქალი მოჭადრაკე და მამაკაცი მოჭადრაკები რატო თამაშობენ ცალ-ცალკე მაგაზე გვექნება ზუსტად გადაცემა. ეს ცალკე. მაგრამ დღევანდელი გადაცემის თემა არაქალური სპორტი. მიიჩნევთ თუ არა თქვენ ჩვენი ინტერაქტივის შეკითხვა ასეთი იქნება. მიიჩნევთ თუ არა თქვენ რომ შეიძლება სპორტი იყოს არაქალური. ჩვენი დღევანდელი სტუმრები თუმად თქვენ შეხედავთ, მიხვდებით რომ აბსოლუტურად ამსხვრევენ მითს იმის შესახებ რომ ესეთი ძალოსნური სპორტის წარმომადგენელი ქალი შეიძლება უდნაო მაინც იყოს არაქალური. ჩვენ სტუდიაში გვეყოლება ულამაზესი ქალები, რომლებიც დაკავებულები არიან სრულიად ეგრეთ წოდებული არაქალური სპორტით. მოდი ჯერ ჩვენი Facebook-ი მიმოვიხილოთ და მე უკვე მსმენელს დაველოდოთ. სოციალური მედია. რას გწერენ Facebook-ში ჩვენი მსმენელები? ამასობაში თქვენც მოიმარჯვეთ ტელეფონი და დაგვირეკეთ თქვენი აზრის გამოსათქმელად ჩვენს ინტერაქტივში თქვენი აზრით რომელია არაქალური სპორტი. 240-91-92 მე ვხედავ ქეთი რომ შენთან პირველი კომენტარი რატომ ყო ძალიან უცნაურად ერთ სიტყვიერად და უცნაურად გამოიყურება. ეს არის დომინო. Ну, ხუმრობით, რა თქმა უნდა, ბევრი ხუმარო პასუხი ბევრი მივიღეთ. ხუმრობით არის, მაგრამ ჩემთან ლიდერობს ძალოსნობა ერთმნიშვნელოვნად ბადროს სტყორცნა და ფეხბურთი. ჩვენ შევეცადეთ რომ დღეს აი ზუსტად იმ Facebook მომხმარებლისთვის და იმ მსმენელისთვის რომელიც მიიჩნევს ფეხბურთს არაქალურ სპორტად დაგვემსხურია მათთვის ეს მითები და ძალიან ქალური ადამიანები მოიწვიეთ. კი, ასევე ჩემთან არის სიმძიმეების აწევა, შტანგა ეგრეთ წოდებული ქართულად არ ვიცი როგორ არის და კიდე
ძალიან საინტერესო მოსაზრება გვითხრეს ჩვენმა Facebook-ის მომხმარებლებმა. ველოსპორტი აუკრძალავთ, რადგან ქალში თურმე იწვევს ფრიგიდულობას და უკვე მეცნიერებმაც და ექიმებმაც და სპორტულმა ფედერაციამაც აკრძალა ქალებისთვის ველოსპორტი. რამდენადაც დავეყრდნობი რა ჩვენი Facebook მომხმარებლის და აქტიური მსმენელის მოსაზრებას. მე პირადად ამ საკითხთან დაკავშირებით არავითარი აზრი არ მაქვს, თუმცა ჩვენ ჩემს გვერდზე იყო კომენტარები დაახლოებით ისეთიც, რომ ძალიან კარგ ქალს ყველაფერი უხდებაო. აი ეს არის ძალიან მთავარი და სხვათა შორის მე დამაფიქრა ერთმა კომენტარმა, სადაც იყო აღარდამი კონკრეტა, მე მივწერე შემდეგ შეკითხვა ამ ადამიანმა, ვინც მომწერა, რომ სპორტის ყველა ის სახეობა, სადაც ქალი საკუთარ სახეს კარგავს, არაქალურიაო. აი რას ნიშნავს ამ შემთხვევაში საკუთარი სახის დაკარგვა? ანუ მამაკაცურად უფრო გამოიყურება, თუ აი ეს ძალიან ზოგადია და აქედან გამომდინარე ვერ მივეცი კონკრეტიკა ამ მიმართულებას, რა შეიძლება ნიშნავს საკუთარი სახის დაკარგვა? რასაც ვიტყვი ეხლა ამ წამს, მაგრამ ესეთი ეკონომისტი ადამიანი არ შეიძლება იყოს ისეთი, რომ შენმა მეგობარმა ჩათვალოს, რომ მას ქალის სახეა დაკარგული. თავისთავად ცხადია, თავისთავად. სადაც ეხება სხვა კომენტარებს, რას ნიშნავს ქალის სახის დაკარგვა? ქალურობის, ქალური სახის დაკარგვა იგულისხმება ამ შემთხვევაში ალბათ. ხო, რა ვიცი, ქალურობა ხო რაღაც შინაგანია და თო. შინაგანი უფრო პირველ რიგში შინაგანი, მე მგონი არა მხოლოდ გარეგნული. არ შეიძლება ქალი წევდეს სიმძიმეებზე იყოს ძალიან ქალური. აი მე შენი როგორც მამაკაცის აზრი მაინტერესებს. არ ვიცი, ძნელი წარმოსადგენია. ალბათ შეიძლება იყოს. აი სიმძიმის აწევის მომენტში რა უყურებ, არ მგონია. არა, სიმძიმის აწევის მომენტში. ხო, არა, მე კამათე, ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ ქალურობა, მე ვფიქრობ, რომ ეს არის შინაგანი ხიბლი, შინაგანი თვისება. ზუსტად ისეთი თვისება, მაგალითად, როგორც აი ხასიათი. რაც გამოიხატება ქცევაში, თქვა და არა სიმძიმის აწევაში. კი, ხო, ქცევაში გამოიხატება სიმძიმის, გამოხედვაში გამოიხატება, რაღაცა მანერებში ყველაზე ნაკლებად გამოიხატება ჩემი აზრით ქალურობა. დიახ, დიახ, მაგრამ თუ აი იმ სპორტის, როგორ თქვა, იმ მომენტში როცა თამაშობს კერა და დაკავებული სპორტის იმ სახეობით, თქვა, იგივე როგორ გითხრათ, არა, ხშირ შემთხვევაში შეიძლება კრივშიც იყოს, კრივის შეჯიბრის დროს ქალური შეიძლება იყოს, ქალი მე მაინც დასაშვებად მიმაჩნია. ჩვენს ფენდას თუ მიაჩნია დასაშვებად, შეიძლება მართლა ეხლა უბრალოდ ერთი მაგალითი რაც მე თავში მომივიდა. შეიძლება იყოს სექსუალურიც და ძალიან ქალურიც, თუნდაც კრივის დროს, თუნდაც შერეული საბრძოლო ხელოვნების ჩხუბის დროს, ასე თქვა, თუ ხშირად თუ ვიტყვით, მაინც შეიძლება იყოს ასე, რომ არ ამგონია რომ ამით კარგავდეს ქალურობას. ხო, იმიტომ რომ ჩოგბურთი, რომელიც ითვლება რომ ძალიან სექსუალური სპორტია ქალებისთვის, ან შარაპოვა, ან კურნიკოვა და საერთოდ არაფერს ვამბობ დები ვილიამსებზე, ისე ურტყამენ, რომ ხა ნამდვილად ნებისმიერ ჯანმრთელ მამრს გაუჭირდება იმ დარტყმის აღება. ხა არაფერს ვამბობ მათ მოწინააღმდეგე მდედრებზე, ხო? ნამდვილად გაუჭირდება და იმ შემთხვევაში თუ არ მე ვფიქრობ ეს მაინც სტერეოტიპებია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში სელენა ვილიამსი თუ არ კარგავს ქალურობას, რატო კარგავს ქალურობას მაგალითად ფეხბურთელი ქალი? რა თქმა უნდა, ამას ჩვენ სტუმრებს ერთადაც გავარკვევთ რამდენიმე წუთში. უბრალოდ ახლა თქვენ შეგიძლიათ მოასწროთ და დაგვირეკოთ 240-91-92 ან 240-92-92. ჩვენ ინტერაქტივი დაიწყო, მოგესალმებით. მოგესალმებით. ალო, დიახ. კბილ შიბერეს ნურავის ნუსურეთ. ჯამრთელი შიბერე უსურეთ ყველას. ჯამრთელ შიბერეს გისურვებთ. გულისხმობს. კბილი შიბერე, ჯამრთელი შიბერე. რა, მე ძალიან კბილად დამიბერდი. თემასთან დაკავშირებით. გაითიშე. კარგი, დაგულოთ ფაქტებს. ჯამრთელი შიბერე 240-92-92 მოასწარით დარეკვა, თუ თქვენი აზრის გამოთქმა გსურთ, რადგანაც ნუმარი ბევრი ყავს და სულ მალე მათ მოვიწვევთ პირდაპირ ეთერში და მათთან საუბარი ძალიან საინტერესო იქნება და ამერწმუნეთ. კი, მეც ესე მგონია, რომ სტუმრებთან საუბარი ბევრად უფრო საინტერესო იქნება. მაგალითად, მე მაინტერესებს რას ამბობენ. ერთი მსმენელი ყავს. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა, კინაცოლი. ჩვენ რესპონდენტს მინდა ესეთი შეკითხვა დაუსვა. კარგავს თუ არა ქალი ქალურობას ბაზრიდან დიდ წვის და ტომრებს რომ მოათხევს სახში მაშინ? როგორ მიყვარხართ, ქალბატონო? აი როგორ მიყვარხართ ზუსტადაც რომ? ეს იყო ჩვენი გადაცემის თავარი შეკითხვა, მე მგონი დღეს ძალიან დიდი მადლობა. კი, ზუსტად, აი ჩემთან იყო ერთი კომენტარი. იატაკის მოპრიალება თუ არ აკარგინებს ქალს ქალურობას, ფეხბურთმა რატო უნდა დააკარგინოს? მოგესალმებით, დილამშვიდობისა. გამარჯობათ. დიახ.
იცით რატომ გირეკავთ? ჯერ ერთი ქალს ყველა სპორტი არ უხდებათ. რომელი არ უხდება? მებით ალბათ. იმიტომ რომ მე უვითარდება, როცა ძალოსნური სპორტია, უვითარდება ქალს მხრები საშინლად, კუნთები, ქალს ქალურობა მაშინ უხდება, როცა ნაზია და ლამაზი შესახედავი. ანუ მხოლოდ და მხოლოდ თქვენ ამბობთ, რომ მისი შეხედულების გარეგნული ნიშანთვისებების გამო იკარგება? განათაც რაღაც ძვრები ხდება ხო ორგანიზმში, როცა ასე ვითარდება. იცით რა, მე ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. გაქვთ საშუალება რომ გვიყუროთ? არა, ეხლა არა. აა, ნუ მე უბრალოდ მინდა მაშინ, აი, უბრალოდ არ დაიზაროთ და ნახოთ ჩანაწერი და ჩვენი სტუმრები რომ ნახოთ. ერთი წარმოგენს ფეხბურთელია, ერთი გოგონა, ერთი არის კარატისტი. ორი კარატისტი იქნება. ორი კარატისტი კონსტრუქტორი და შერეული საბრძოლო ხელოვნების ეგრეთ წოდებული კინგ ბონქსი. აი, კიდევ სხვა არის. ნუ თუ ასეთები არსებობენ. ახლა ფეხბურთზე მე ძალიან მიყვარს ფეხბურთი და ფეხბურთის გარეშე ვერ წარმომიდგენია ჩემი თავი. მაგრამ ქალს რომ დავინახავ ხოლმე ფეხბურთის მოთამაშეს, მეწოდება ის ქალი. რატომ? ფეხბურთს ასეთი ილეთიც აქვს, რომ კერდით აჩერებენ კაცები, ხომ? კი. როცა მოდის პასი და ქალებმა რომ კერდით შეაჩერონ, იქ სხვა პრობლემები წარმოექმნება მერე ისეთი ძიმე. ნუ ამ დეტალების შესახებ არ ვიცი, შეიძლება რაღაც დამცავი საშუალებები აქვს, აბა. ორგანიზმი ვერ აიტანს ქალის ორგანიზმი ამას. კითხოთ ჩვენს ფეხბურთს. ქალური შეიძლება გაგებით და აი გონებით იყოს, მაგრამ გარეგნულათაც უნდა იყოს ქალი ქალური. გასაგებია. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, მისაღებია და გასაგებია თქვენი პასუხი. ერთი მსმენელზე შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად დაუბრუნდებით. მოგესალმებით. გისმენთ? გამარჯობა. ბატონო დათო. დიახ. დიახ, გისმენთ? ქალიშვილი ხავ? დიახ, დიახ, გოგონა მყავს ერთი შვილი. და თქვენ გესია მოვნებმა თქვენ მარშვილმა რო ჯიუდოში ჩიდაო სამფეხბურთი. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. უწრფელად მითხარით. უწრფელად შევეცდები გიპასუხოთ გადაცემის ბოლომდე ამასთან დაკავშირებით, რადგანაც ეს არის კარგი კითხვა ამ შეკითხვას მეც დაუსვამ საკუთარ თავს ჩვენ სტუმრებთან ერთად მოგვიანებით. გმადლობთ, აუცილებლად გიპასუხებთ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა мама ჩემი თუ მისმეს. მე მახსოვს, ესე იგი, მე თამაშობდი ჩოგბურთს. თამაშობდი არც თუ ურიგოთ. აი ნამდვილად არც თუ ურიგოთ თამაშობდი. სპორტის ოსტატიც ვიყავი, თანრიგებზე აღარაფერს ვამბობ და რამდენიმე ჩემპიონატიც მაქვს მოგებული, მაგრამ მამამ გადაწყვიტა, რომ ეს იყო ძალიან არაქალური ჩემთვის. არა და ეხა რაც არ უნდა დამწამო, მაგას ვერ დამწამებ, რომ რაღაცა სპორტმა ჩემში ჩაკლა ქალურობა. და მე მინდა მიმართო мама ჩემს, რომ ძალიან ბრაზობ, აი ამ წამს შენზე. როგორ ბრაზობენ სხვა мамები, ან სხვა შვილები, რომლებსაც мамებმა ასეთი დირექტივა ბრწყალებში დახუნდა. არა, დირექტივა იყო, იმიტომ რომ 14 წლის ასაკში ვერ ეწინააღმდეგები мамას. ეხა ეს სულ ასე დირექტივა გამოდის, კი ბატონო, არც თვითონ ბრწყალებში გამოსულა დირექტივა, პირდაპირ გაგებით გამოვიდა ამ შემთხვევაში. მოდი მოიწვიოთ ჩვენი სტუმრები და მათთან ერთად განვაგზავნოთ საუბარი, თქვენ თუ დარი ჭირდება 24-91-92 ან 92-92 ჩვენი ტელეფონის ნომრებია და ჩვენ სტუმრებთან ერთადაც შეგიძლიათ დაგვირეკოთ და მათ დაუსვათ შეკითხვები. რამდენიმე წამში სტუმრებთან ერთად ბრუნდებით. სურთ ქალებს. საშუალება რადიო 1-ჩიზე შემოგხედეთ ჩვენი არაჩვეულებრივი სტუმრები თორ და თუ რა დღეში ხრკალები და თან ძალოსნური სპორტის წარმომადგენლები. სპორტის წარმომადგენლები და გოგოებო, რამე გადაბრუნებულს მეტყვი დათო ეთერში და თქვენი მეძე ვარ. ძალიან შეშილებული ვარ გუშინდელი დღე გამოყოლებული კი არა და როცა გადაწყვეტეთ რომ ჩვენ ამ თემაზე უნდა გვესაუბრო, უკვე წარმოვიდგინე რაც იქნებოდა და როგორც იქნებოდა, ასე რომ ძალიან ფრთხილად ვიქნები დღეს გამომდინარე იქიდან რომ
შეიძლება ჩვენთვის სავალალოდ დამთავრდეს ეს ყველაფერი პირდაპირ. კარგი, მოდი წარმოადგინოთ ჩვენი სტუმრები. კი ბატონო, დავიწყოთ ჩვენი სტუმრების წარდგენა. ფეხბურთი ხშირად ვახსენებ და ფეხბურთელი გოგონა უნდა გაგაცნოთ. ანი ზაქაიძე, ანი გამარჯობა. მოგესალმები, დიდი მადლობა მოგზანებისათვის. კარატისტები გვყავს ორნი, თათია მელუა და თამონა თურმანიძე. გამარჯობა თქვენც, მოგესალმები, დიდი მადლობა მოგზანებისათვის და შერეული საბრძოლო ხელოვნება ასე უწოდებენ MMA, ანუ Mixed Martial Art, ხო, ესე შიფრება. მარიამ ივანიშვილი, გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. რადიო 1 წერტილი GS არის ის მისამართი, სადაც უნდა გვიყუროთ აუცილებლად და გვითხრათ ჩვენს სტუმრებზე, თუნდაც პირდაპირ მიუთითეთ, რომელსაც აქვს ნაკლები ქალურობა ახლა ჩვენ სტუდიაში. კი, ნამდვილად 250 91 92 252 252 252. ფეხბურთი დაიწყებ, იმიტომ რომ Facebook-ში წამოვიდა შეკითხვები, ეტყობაო, მამასო ბიჭი არ ყავდაო და გადაწყვიტაო ბიჭის ნაცვლად გოგო შეეყვანა ფეხბურთზეო. და ზოგადად ეს შეკითხვა დაგჭირდება თითოეულ თქვენთაგანთან, ასე რომ შეგიძლიათ ამაზე წინასწარ მოემზადოთ, ანუ შეკითხვა ჟღერს ასე: მამამ რაო? ხო, მამამ რაო? დავიწყოთ აქედან. მამამ რაო, გოგოებო? დიდი მადლობა მოწვევისთვის. მიკროფონთან ახლოს. იქნება მომდინარე, რომ მამას ნამდვილად არ ყავს ბიჭი და ხუთი გოგო. ხუთი გოგო? ცოტათი მართალი ყოფილა ჩვენი ძმა. კი, ანუ მამა თავიდანვე გულშემატკივრობდა, თვითონ გადადგა პირველი ნაბიჯი და თვითონ მიმეყვანა ფეხბურთში. იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვობიდან, აი როგორ თქვა, ის საშინლად კი არა, თავიდანვე აი დამოუკიდებლად ჩულს რო ეზოში გავუშვებ, თითიდან მოდივართ მე და ბურთი ერთად. დავიწყე ბიჭებთან ერთად თამაში. არანაირი განსხვავება არ ქონია იმას, რომ აი რახან გოგო თამაშობს. მანდა გამომდინარე, არა, ჩაულებრივად ბიჭებთან ერთად თამაშობდი ფეხბურთს და აქედან მოყვები დღემდე. ხო, ანუ მამას ერთხელაც არ ქონია ეს მომენტი, რომ არა, ის დირექტივა კი არა, აი იქნება არ გინდათ წარეთქვამს. არა, მამას არა, დედას ქონდა ისეთი მომენტი, რომ ბავშვური გადაცება ეგონა, რა თქმა უნდა, მაგრამ რო გადავწყვიტე იმას, რომ უმაღლეს ლიგაში თამაშობ, მე მიხვდა, რომ ბავშვური აღარ იყო. ხო, აი უკვე ეროვნულ ნაკრებთან რომ მიდგა საქმე, მანდ უკვე მიხვდა, რომ აშკარად აღარ იყო ბავშვური გადაცება. კარგი, შერეულ საბრძოლო ხელოვნებას ბრავ მამამ, ვისთან დასაპირისპირებლად დაგჭირდათ? სხვათა შორის მამა ჩემმა ძალიან მხარი დამიჭირა, თვითონ კარატისტი იყო ბავშვობაში და პირიქით, ესე ვთქვათ, მოეწონა ჩემი ეს ნაბიჯი და ბოლომდე მხარს მიჭერს. ცოტა დედაჩემი არ ახქთოვანებულა, მაგრამ შობლებისგან მაინც ვგრძნობა მხარდაჭერას. აჰა. თქვენთანაც იმართება ხოლმე ტურნირები, რამდენიც ვიცი? დიახ, ვიყავი გასული კიდეც ტურნირზე, დავიკავე მეორე ადგილი. თქვენ შეხდებოდა თუ არ ხდებოდა ხოლმე ეს ყველაფერი? დიახ, ხდებოდა. გილოცავთ, მე მგონი არც ერთი ხნის წინ იყო ეს ამბავი. დიახ, ცოტა. დაახლოებით ერთი თვის წინ ალბათ. დედაჩემს შეხედოთ რა წარმოიდგინე ვერაფრით, ხო? კი ბატონო, მსოფლიოში ეს უფრო საშიშია, რომ შეხედოთ ვერ წარმოიდგინე. ხო, რა შეიძლება შეგეშალოს. სხვათა შორის ახალი გუნდის წევრები როცა ყავს ხოლმე, ესე ვთქვათ, ჩვენს კლუბში, ეგ მითხრე ზუსტად რამდენიმე დღის წინ, რომ ძალიან საშიში გოგონა ხარ, იმიტომ რომ შემოხედავ, საერთოდ ვერ ვიფიქრებ, რომ ვარჯიშობო. აჰა. დიდი მადლობა. აქ ეს გარანტისტებს მიმართავ თათია. მე თქვენ წაღან გეუბნებოდით, რომ იგუგლებით ყველგან და ძალიან ბევრი ტიტული მოგიპოვებიათ და ყველაფერი როგორ დაიწყო? ყველაფერი დაიწყო, როდესაც მე ვიყავი 7 წლის, უბრალოდ თმასთან ერთად მიმიყვანეს ჩემს პირველ მწვრთნელთან, გრიგოლ დარჩიაშვილთან. მე ისე მოხდა, რომ წლების მერე ჩემოძამ დაანება თავიდან, მე გავაგრძელა. მშობლებისგან ძალიან დიდი მხარდაჭერა მაქვს. კონდა და მაქვს დღემდე და ვერ ვიტყვი ვერანაირად იმას, რომ რამენაირად ან მამამ არაო, ან პირიქით, აი ძალიან გორჩი მიდგას ორივე დღემდე. და მოსწავლეც აიყოლიეთ? მოსწავლეს, რაც შეეხება მამამისის გაზრდილებად მე ფაქტიურად, და მამამისი ხომ ხოლმე რომ ორი გოგო მყავსო ბიჭი, მინდოდა ძანო ზაღლი მოვიყვანეს ახლა და ისიც გოგო აღმოჩნდა. ჩაგაბარებდო თქვენო ამბავსო და რაც გინდათ, როგორც გინდათ, ისე აღზარდეთო და 7 წლიდან თამუნაც არის ჩემი მოსწავლე. ანუ ეს საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობა გადმოგაბარათ, ასეთ ვთქვით, რომ მის თქვენ საქმეში ალიგატორი და თამუნა არის ალიგატორის ერთ-ერთი წამყვანი სპორტსმენი და ასევე საქართველოს ეროვნული ნაკრების. სანამ თამუნაზე გადავწმენდი გოგოებათ, გამარჯობა ყურცასმენები, მოიგეთ ჩვენს ფოტოგრაფიით. გამარჯობა. მე საუბროთ, გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობათ, მოგესალმებით. მივესალმები თქვენს თმოებს. თქვენს ანელებს, მე უბრალოდ ჩემი აზრით დაფიქსირება მინდოდა, თუ შეიძლება. დიახ, ძმენთ. ანუ ჩემი აზრით ან стереოტიპი არის, თქვა, რომ ქალი არ შეიძლება, ან რაღაცა არაქალური არის, მე ფიქრობ აბსოლუტურად პირიქით ბევრად უფრო სექსუალურიც არის და ჯანმრთელი არის და უხდება აბსოლუტურად
ვისმერი სპორტი არა აქვს მნიშვნელობა რომელი სახის სპორტი იქნება ეს და თან ხა იქ ჯუდოზე იყო საუბარი გისმენდით და თქვენი შვილი ოლიმპიური ჩემპიონი რო იყოს ჯუდოში მაშინ რა სიტყვით ხო აი ზუსტად ეგრეა ხო ანუ წარმატებასაც ხო დიდი მნიშვნელობა აქვს და ანუ მე გოგო მყავს მაგალითად პატარა და დამყავს სპორტზე და ანუ ყველა ადამიანის ინდივიდუალური არჩევანი უნდა იყოს უბრალოდ მშობლის მხრიდან არ უნდა იყოს ხელის შეშლა თუ უნდა თვითონ სურს რა თქმა უნდა პირიქით მშობლის მოვალეობაც არის ალბათ რომ ხელი შეუწყოს და მე უკვე თავში დავაცხადია. დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. ეს თქვენი პასუხი ნაწილობრივ ჩემი პასუხიც იქნება იმ კითხვაზე, რაც მე დამისვეს, იმიტომ რომ აი ასეთ შემთხვევაში, როცა პირდაპირ გისურვებთ შეკითხვას, აი შენ შვილი ყავს, შენი შვილი გოგოა და რომ მოინდომოს, ზემოს მე მომხომ მკითხა. რა თქმა უნდა, მე ვერ ვიტყვი, ვერ ვიქნები ორიგინალური, ვერც ტყუილს ვიტყვი, ალბათ არა დირექტივას, მაგრამ რაღაცა შეიძლება ერთი ჩემთვის ჩუმად დაბილუღლუღო, იქნებ შვილო. ეგ ხატული დანარჯიში იქნება. აბსოლუტურად ამარჯიში გერჩივნოს მეთქი, მაგრამ ალბათ მხოლოდ და მხოლოდ ამით შემოვიფარგლები და საბოლოო ჯამში ისევე როგორც ყველა ცივილური ადამიანი პატივცემ მის გადაწყვეტილებას, რომ ეს მისი ცხოვრება, მისი არჩევანი და მისი გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა ისიც არ გამოდის ხა თავიდან კი ბატონო შვილო თუ გინდა ძიუდოისტი იყავი, მაგრამ თუ იმ შემთხვევაში იყავი თუ მსოფლიო ჩემპიონი გახდებით, ნასა ხობერ და უდე პამპირობას. იცია მე ხა ერთია мама რასაბობს, მაგრამ არსებობს ამავე სქესი სხვა მამაკაცი რომელიც არის ან მეუღლე, ან შეყვარებული, ან პარტნიორი, მოკლედ ვის შემთხვევაში როგორ. და დავიწყებ ესე მოყვები იმიდან, საბრძოლო ხელოვნებიდან, შეყვარებულთან ურთიერთობა. ბრძოლა წესების გარეშე, ჩაბმული ამ მზად არის ბრძოლა წესების გარეშე. შეყვარებული არ მყავს, მაგრამ ზოგადად ბიჭების დამოკიდებულება ამ სპორტის მიმართ, თავიდან ყოველთვის უყვირთ ხოლმე, მითუმეტეს ანუ ჩემი აღნაგობის უცბად რო შეხვდებათ MMA-ზე რომ დავდივარ, მაგრამ ზოგი მათგანი აღფრთოვანებულიც კია ხოლმე, ზოგი მეუბნება რომ რა გინდა, ანუ არ არის ქალური სპორტი შეიძლება რაიმე დაიშაო და ასე შემდეგ. მაგრამ უმეტესობა სხვათა შორის იმ სტერეოტიპებს გასცდა, ასე ვთქვათ, რომ ქალისთვის არ არის მისაღები საბრძოლო ხელოვნება და შედარებით ეგუებიან. ეს შენ გეჩვენება აფრთოვანებად, ის აფრთოვანება კი არა, შიშისგან დაფასებული ძალებია გინდა. ფეხბურთელი შეყვარებული როცა ყავს, წარმოიდგინე რა მაგარია. ჩემ შემთხვევაში შეყვარებული არც მე მყავს. Аврал როგორ მომენტია იცით, ზოგს უყურს რა თქმა უნდა. ხშირად მე მისმენ ხოლმე ამ კითხავს, რომ აი რამ გადაგაწყვეტინა, მაინდა მე რატო ფეხბურთი. Ну ეს იქიდან გამომდინარე, რომ მართლა ბავშვობიდან დავიწყე სპორტი და მიყვარდი და ბოლომდე ჩმოვედი ამასაკამდე. და იმ ბავშვურ გადაცებასაც გავწდი რა თქმა უნდა. Вот ესეთი მომენტია, რომ ყველა თუ კი ვინმე არსებობს ჩემს ირგვლივ, ყველა ძალიან გორჩი მიდგას და გულშემატკივრობს, იმიტომ რომ ჯერათ ნუ ჩემი წარმატება ყველას ახარებს. ან მაინც რაღაცა ეტაპზე აქვს ისეთი მომენტი, რომ აი მაინც ქალი და ფეხბურთი. აი წეხან რო არ დამავიწყოს მსმენელმა რო თქვა, კერდით ბურთის გაჩერება, აი მაგას. მაგ შემთხვევაში ესე იგი ანალოგიურად როგორც მამაკაცებს აქვს რა თქმა უნდა ისეთი მომენტები. ახლა უხერხული კითხვა, მაგრამ აი ჩვენ თუ სიტყვაზე ისე მომენტი, რომ ახლა მკერდზე დასვა კითხვა. მამაკაცებსაც ხომ ხვდება თქვენთან. ხო და იმედა თანან რა ვიცი. აი არის ესეთი მომენტი, კი რა თქმა უნდა, დამცავ ტოპიკებია. მოვიდავებთ, რომელი უფრო მტკივნეულია. ხო. რა თქმა უნდა, დამცავ ტოპიკებია, რომელიც თამაშზე, ანუ ვან სპეციალური ის, რაც ქალებისთვის სპეციალურად დეტალები. ალბათ სხვა სპორტშიც იქნება სპეციალური. ხო, აი თქვენთანაც მაქვს ეს შეკითხვა, ანუ სპეციალური ტოპიკები არსებობს. კი, რა თქმა უნდა და მაგის გარეშე უბრალოდ არ დაგიშვებენ შეჯიბრზე. თქვენი ქმარიც საბრძოლო ხელოვნების კი არა და კარატისტია, როგორც მე ვიცი, ხო? კი, ასეა. მე რა შვებით? ოდესმე გიჩხუბეთ, აი მართლა. აი გიჩხუბიათ ისე კი არა, გიკონფლიქტია. ანუ ჩხუბში თუ ჩაბმულ ხარ და მე მოგიგებ თუ შე? არა, ხა სახში მაგდროს არა, მაგრამ დარბაში ჩვენ ერთი კონფლიქტი მომადგენლები ვართ და კი, რა თქმა უნდა. და ვინი? А саворч спаринга, მოგებაზე რა იყოს თქვა ქულებზე. ძალიან სხვა სხვა კატეგორია ეხლა ჩემო და. Ну, თავის თავად. გოგიტასი და ის არის -84-ში და საუკეთესო სპორტსმენია, მსოფლიოს რეკორდი ჩემპიონია და შესაბამისად ცოტა მიჭირს, მაგრამ შეუძლებელი არაფერია.
მე არ ყავს შეყვარებული. მაგრამ აი ყოველს უკურს ხოლმე რომ აი რა გინდა კარატეზე გამოდი, ბევრია ეგრე, მაგრამ ბევრიც იმას ამბობს რომ აი რადგან წარმატებული სპორტსმენი ხარ, ბოლომდე მიაწექი რაღაც და ამ ჯერ არ ვფიქრობ რომ თავი დავანებო მარტო იმის გამო რომ აი არ მოსწონს ხოლმე. თავი ჩემი აზრია და ჩემი გადასაწყვეტია. შეფასება ხშირად მოგისმენია ხო? ბიჭების გოგოების არ აქვს მნიშვნელობა. ოა კარატისტი? კი, ძალიან ბევრჯერ და ბევრს აწუხებს ფოთაშორის ის კითხვა, რომ აი მოდი ვიჩხუბოთ მცემ და რაღაც აი ისეთი რაღაც ჰაერში სალტოებს აკეთებს. ხო და ძაძა კარატისტი ხარ. ხო, კარატეში კიდე რაღაც ფილოსოფიური დამოკიდებულება გვაქვს, თან ყოველთვის მიმართ მე როგორც ვიცი ხო, რაღაც არ შეიძლება საყოფაც ხოლმე მაშ გამოყენოთ როგორ არის. არ შეიძლება ხო, ნუ არ უნდა გამოიყენო არც სხვას გავახია თავი და რა თქმა უნდა, არ შეიძლება. ნუ, თავდასხმა დროს კარატეს ილეთები არ უნდა გამოიყენო. რა თქმა უნდა, გამომიყენებია კიდეც და უი, დაგხვდი. აბა მოგვიყევი. ანუ დეტალებზე მართლა არ მინდა, უბრალოდ ყოფილი შემთხვევები რა ქუჩაში გამომიყენებია და იმედი მაქვს თამუნასაც ღმერთმა არ დააჭიროს და დაჭირობის შემთხვევაში აუცილებლად უნდა გამოიყენოს. ეხლა რა თქმა უნდა, მაგრამ ისე რომ ჩვენ ვიყოთ კონფლიქტურები და ჩვენ დარბაშიც ყოფნის და შეჯიბრზეც ყოფნის, ის ნახეც ვაკეთებთ. არა, მე წარმოგიდგენია რომ მოდის ქერა გოგოთხენი მაღალი როგორც თათია და უცებ ეს იგი თამძაშხველი რა მდგომარეა ის მარტო შუქისგან მოკვდებოდოთ მარტო რომ გოგონა ჩავწარა კარატე როგორც ჩვენც ყრმობაში ამბობდნენ ხოლმე კარატე ჩავწარა მაგრამ თქვენც იცავთ რაღაც წესებს იმისა რომ რაღაც უნდა გამოიყენოთ რაღაც ჩვენთან არის რომ არ უნდა გამოიყენო ესე ვთქვათ თუ არ დაგჭირდა დარბას გარეთ და დარბაში თავისუფლად სპარინგობთ, კიდე ჩაჭიბრებებსაც თავისუფლად ვიყენებთ, იმიტომ რომ ჩვენი საბრძოლო ხელოვნება, ასე თქვა, ჩერეული სტილისაა და შეიცავს იქ ბოქსი, კიკბოქსი, ჭიდაობა, გრაპლინგი, ან ბევრი რამე შედის. თუმცა რაღაცები არ შეიძლება თქვენთანაც ეს თლად ბრძოლო წესების გარეშე არ არის. ბრძოლო წესების გარეშე არ არის, გვაქვს ჩვენი წესებიც. ვიცავთ და შესაბამისად ანუ გარკვეულწილად ცოტა საშიში სპორტიც არის და ამიტომ რა თქმა უნდა არ უნდა გამოიყენო ასე თქვა თუ არ დაგჭირდა. არის მამაკაცებთან სხვაობა წესებს გულისხმობ თქვა მამაკაცების შეჯიბრის დროს რაც შეიძლება თქვა აი ეს ქალებთან არ შეიძლება ეს რამე არსებობს? არ არის ეგეთი სხვაობა. საქართველოში არის მაგალითად ზოგიერთ ქვეყანაშიც არის არ შეიძლება იდაყვით დარტყმა. ასე თქვათ ეს მოაიტაის ილეთია. თუმცა ამერიკაში ყველაფერი რაც მამაკაცებისთვის შეიძლება, ისევე ქალებისთვისაც მისაღებია. შემდეგი გოლდება ხასე. გოლდება თუ შეიძლება გაიგოთ. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონო დავით, დიდი სამები სტუმრებს. გამარჯობა. ძალიან მოკლედ ვიტყვი, აი 4 ქალბატონია მან და აქედან სამს შეყვარებული არ ყავს. მე მგონი ერიდება თორე ხო. ალბათ არ ამბობ. ერთი, ალო. ой да რაღაც უნდა გეთქვათ ან სულ ეს ხო ანუ სამს აქ შეყარებული რომ არ ყავს რაღაც მანიშნებელია ეს ეთყობა ეთყობა ძალიან დიდი ინტრიგა დაგვეთავა ჩვენ ახლა არა მართლა ღირსეულსებოდებიან და იმიტომ მოგესალმებით კიდევ ერთი მსმენელია გამარჯობა გამარჯობა მოგესალმებით გამარჯობა გამარჯობა აი რა მინდოდა მეთქვა თურნირებას რომ ეს სპორტი ცალკეულ სახეობებს არის სპორტის სახეობები რომლებიც მართლაც მოუხდება ქალს და მამაკაც არ მოუხდოთ თუ ფერიქით მამაკაც მოუხდება თქვა თუ იყოს მაგალითად თუილად თანვარჯიშე ფათრო ლიქნებათ სპორტული განდა კიდე ფიგურული სრიალი მართლაც უხდებათ ქალებს და თან გავითვალისწინოთ აი სპორტ ჩემოთვალი თანვარჯიშისა და ფიგურულ სრიალში ქალები და საერთოდი წარმატებას აღწევენ უკვე 20 წლამდე ასაკში 12 14 15 ისე უკვე ოლიმპიური ჩემპიონები ხდებით და ეს ის ასაკი როდესაც კიდევ მათ აქვს შემდეგ სხვა დროის მონაკვეთი აი ნამდვილ ქალურ საქმესაც დაუთმონდა შვილებიც იყოლიონ და ყველაფერი მაგრამ რაც შეეხება თქვენ შედარებას იქ როდესაც მეყვანეთ ჩოგურთელი მარია შარაპოვა და პორტნიკოვა მაგრამ გადახედეთ მათ ფიზიკურ მონაცემებს მათი ქალურ აღნაგობას და კიდე დები უილიამსები რომელიც უფრო მეტად მათ მიიხსები როგორც გრძავიკებს ესე იგი საკუთო მანქანებად წოდებულები და შეადარეთ მათი სილამაზე და მე რიგით ამიტომ თამეთ ხარ მაგალითად თქვა ქალი მოკრიბე მისი წვერი როგორი იქნება და ქალი კიდე ტანკისტი ან თქვა მაგალითად მაგალ კალათფული სემიონოვა როგორ ის ხომ მათ უკვე ქალური საზოებსაც ძალზე ბევრი გადახრებია და ესეც გავითვალისწინოთ რამდენად ჭდებიან ისინი იმ ქალურობის პარამეტრებში თუმცა მისი ფიზიკური მონაცემების მიხედვით და
სრულებითაც მიხედვით და აი ესე შეიძლება მაგათაც ეს კარატეში ასივარჩიშო სამბოში ასივარჩიშო მაგრამ ეს უნდა იყოს უფრო სამოყვარულო და ბევრ სამიშეც საგგომია კარატეში ცოდნა და სამბოში ცოდნა ქალებსაც და თაგა პროფესორულ საქმიანობაშიც გამოთქმიათ მაგრამ აი ნო პროფესიონალი და სიცოცხლის ბოლომდე მაგას მიზეთ ეს უკვე არა ლოგიკური მეჩვენება და არა ეს კარგი იქნება და ესე ფერბურთიო ლოგჩომა გაიხსნა ფერბურთის თამაშზე მიდიოდნენო ერთად კლას სტადიონს იმ დრო ნახატო გოგოებო მერე თამაში შემდეგ მაისტრებს როგორ გაცვიდნენ ძალიან დიდი მადლობა საინტერესო მოსაზრება კიდევ ერთი მსმენელი ყოს მოგესალმებით გამარჯობათ გამარჯობა. ყოველთვის აწინააღმდეგო აზრები როგორ ამაკ ჩემი თავის მიყვის პირდაპირ. ძალიან კარგია. ჩვენ მოგწონს. მაგალითად ისეთი ახტაცები თუ სმენ ახლა ამ გოგოებს ისე მსიამოვნებს და ისე მიხარია, ისე მინდა რომ ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწიონ, რომ ლამის საშობაო სამთელში დღეს რომ ხო უკვე ორ მაგაცზე იმობთ შობას 25 წელს ლამის ეს ჩაუთქვა რომ ჩვენი ქალების წარმატება მანახოს ღმერთმათო. ჩვენ ისტორიულად ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, ჩვენი სამშობლო სულ ბრძოლებში იყვნენ და იყო და ქალებსაც და კაცებსაც ერთნაირად ზრდიდნენ მამები, ცხენოსნობდნენ კიდევაც ჩვენი გოგოები, რა ვიცი, ხმალიც იცოდნენ, ჭიდაობაც იცოდნენ, თინავაშლოვნელი ვიცით, მაიაწყნეთელი ვიცით. აბა ახლა ეს ნაზი და ტანკენარი გოგო მხედას ვერ გადმოიღებდა ცხენიდან, რასაც დაუშვათ თინავაშლოვნელი აკეთებდა და ეს არ არის ჩვენთვის უცხო და არატრადიციული. უბრალოდ ქალი რომ ქალი უნდათ იყვნენ, არა, ჩვენს მამაკაცებს მე მგონი საკუთარი სისუსტის ეშინიათ. ანუ ქალზე ძლიერი კაცი მართლა უნდა იყოს, მაგრამ ამ გოგოებზე ძლიერი უნდა იყოს და სირცხვილი იმ კაცებს, ვისაც მათი შეყვარება შეეშინდებათ. სულ წარმატებას ვუსურებ, გოგოებო, არ არსებობს სპორტი, რომელიც ადამიანის ფიზიკურ მას დაამახინჯებს. აბა მოცურავე გოგოები რო არის ხარბეჭიანები, ისინი რა ისა თუ მართლა ისეთ წარმატებებს მიაღწევთ და ისეთი ნიჭი გაქვთ რომ აი თქვენი შტანგის აწევა იქ თუ მჭიდაობა თუ რაღაცა ფიზიკურ მონაცემს რაღაცნაირად შეეხება და სოფლიო ჩემპიონობაზე მიდის საუბარი და შეჯიბრზე იქ გარეგნობას ნაკლები მნიშვნელობა აქვს მე მგონი მაგრამ როდესაც ჩვეულებრივად სამოყვარულო დონეზე ემაშებთ ნამდვილად არ დაკარგავთ ქალურობას მაგრამ თანხდებით ვიცით, მე მახსოვს ყველა ოპერის მომღერალი როგორ იყო ჩასუქებული და როგორი მხარბეჭიანები იყვნენ ქალების და კაცების. დღეს ისეთი ტანკენარები და ლამაზები არიან ყველანი, რომ და მე სპორტსმენები საზღვარგარეთიდან ჩამოსულების ყველა ვატყობთ, რომ აღარ რა შეიცვალა მათთან კითხათ არ ვიცით, მაგრამ აეგეთ დაკუნთული და ის კულტურისტი თუ არ არის, მე სპორტსმენი გოგო ასე ძალიან გადასული ქალურობიდან არ მინახავს. გასაგებია. დიდი მადლობა და თანაც შევთანხმდით იმაზე და მე მგონი უკვე შევთანხმდით რომ ქალურობა რასაც ქვია და ქალური სახე სულაც არ განისაზღვრება მხოლოდ და მხოლოდ გარეგნული ნიშანთვისებებით და კიდევ ერთი მსმენელია და შემდეგ დავუბრუნდით გამარჯობა გამარჯობათ რა თქმა უნდა უსულო გოგოებს წარმატებებს და ეს რამეს ვითხოვდი რომ ყველან ბატონმა რო ბრძანა იგივე შეგიძლიათ YouTube-ზე შეხვიდეთ და ნახეთ თუნდაც ყველაზე საშინლად და ისე რომ ერიდებიან კალბატონი პულია ანხელ მედინა კოლუმბიიდან ოლიმპიური ჩემპიონი 74 კილოში ზალუსნობაში შტატში რომელიც სილამაზითაც გაუწევს ყველა ვენესუელელ მსოფლიო ჩემპიონს მის მსოფლიო ჩემპიონს არაჩვეულებრივი მანდილოსანია უბალაზესი ქალია ნუ რა თქმა უნდა ეს ფეხები რო თავისებურად რო განვითარებულია ეგ ცოტა სხვა თემა არის მეორე იგივე კიბატონო ძიუდოზე ძიუძიშოზე ბევრი ვარჯიშობს და იგივე როგორც თქვი გოგოებმა ტკივნეული ილეთები გამოგვიყენებია იგივე ამ ოლიმპიადაზე ახალგაზრდულზე გვახსოვს ჩვენმა პატარა დაიგონდა მაკაცმა ტატაკიფიზე მესამესთვის როგორ დაახრჩო ჩეხი გოგონა რომელიც მესამე დატრიალებაზე მიხვდი რომ ის უკვე მოჩვარებული იყო და უკვე თავიმეთქი იმიტომ უკვე დაძინებული იყო ხოდა რეგიონ ზია ბებოშვილი ლიპარტელიანი ძალიან მაგარი ბავშვი ნინო ძელაძე ხოდა ისე რომ ვისურვებთ წარმატებებს და არაფერი 100 კილო მაგაში არ არის და პირიქით ძალიან მივესალმები აი ამ გოგონებს და ქალბატონ ელენასთან ერთხელი ყო გოგოები მოსულები სოფლიო ერთხის პრეზიდენტად თქვი კიდე საერთოდ ღმერთის
იქნება იქნება და ამ სიბერეში ბოლო ვიპუსკი პატარა გოგო გავარკვი ჯიუდოზე აუცილებლად დიდი მადლობა რომ დაგვერეკეთ უმეს მადლობა მე აქვე რადგანაც თქვენს კი ბატონო გამარჯობა მოგესალმებით გამარჯობა მოგესალმებით მივესალმებით თქვენ სტუმრებს გოგოებო აი ძალიან მიყვარხართ მე თვითონ მიყვარს ძალიან ფეხბურთიც კალათბურთი ჰოკეი ნუ რა ვიცი ხალი არასდროს არ კარგავს იმ ქალურობას, სადაც უნდა იყოს. ერთადერთი რასაც სადაც ქალი ვერ წარმოუდგენია, ეს არის სუმო. სუმო. თუმცა არიან სუმო. ისეთი სპორტი არო, სანახავათაც შეიძლება სპორტი არ უწოდო ამას. ნუ ძალიან გასუქთ ეს მარტო დაკარგოს ფორმები და იმით ალბათ, ხო? უბრალოდ რა არის, წეგანდელი გამოსული მამაკა ქალბატონს ვეთანხმები. ეშინიათ, იმიტომ რომ მამაკაცებმა თავიანთი სისუსტი არ გამოამჟღავნონ ესეთ ქალებთან. ქალი მაინც ქალია, სადაცა გინდა იყოს ის რა სპორტიც გინდა. ანვარჯიში ახლა მოდი მაშინ აუკრძალოთ კაცებს ანვარჯიში კაცებს გამო. ხო, რა ვიცი. ხო. რა ძალიან კარგი გოგოებო, მიხარია. იყვნენ კაცები ძლიერები, ივარჯიშონ ბატონოს, მიყვნენ სპორტს, ივარჯიშონ და დაგვეციონ. მათ ქალებთან პრეტენზიები. აჰა, ძალიან დიდი მადლობა. ისურვებ წარმატებას, მიყვარხართ ძალიან. ყველა კარგი. დიდი მადლობა დაგვირეკეთ, დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებთან გავაგზავნებთ დარჩენილ დროში საუბარს, თქო უნდა. პასუხო. ყველა ორი მსვენელის წინ რა დარეკა. ალბათ მაგ ჩემთვის პატივსაცემს მამაკაც ალბათ არასდროს უგზნია ის, როდესაც პედესტალზე დგახარ, ჰიმს უსმენ, მთელი დარბაზი ფეხზე დგას და დროშა გიჭირავს ხელში. ეს რომ ან ერთხელ მაინც, ოდნავ მაინც, აი სრულად არა, რასაც განვიცით, მაგას ვერ იგრძნობს, რა თქმა უნდა, ეს ოდნავ მაინც იგრძნობს, მე არალოგიკურობაზე და რაღაც კიდე ყველაფერზე რაღაც ისაუბრა, ალბათ აღარ დაილაპარაკებს მეტი სხვა არაფრის არანაირ კომენტარზე გაკეთებაში. მოდი ჩვენ ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ ქალურობაზე და არაქალურობაზე და მე მინდა გითხოთ რა ხდება და როგორ ვითარდება ჩვენთან ის სპორტი რომლის წარმომადგენლებს თქვენ ხართ. მოდი ფეხბურთით დავიწყოთ. ახლა პირდაპირ რო გითხრა ჩვენმა ერთმა მაყურებელმა და მსმენელმა მოგწერა რომ კაცების ფეხბურთი რა არის და ახლა კიდე ქალებისო. კაცების ხო ყვავისო და რა შვება? აი რა შვებით ამ ეტაპზე? მე აქტუალური აქტუალური კითხვა საერთოდ ზოგადად კაცებმა ვერაფერი იქნეს და ქალები რა ეტანს. ხო. რა თქმა უნდა ახლა არ ვიტყვი იმას რომ რაღაცა ძალიან ნელა-ნელა ეტაპობრივად მივყვებით იმ ნაბიჯებს, რაც სიტყვაზე თუნდაც ეს ყველაფერი ადრე გაგვეულო სიტყვაზე, ნუ ახლა ამ ეტაპზე უკვე სხვა ადგილას ვიქნებოდი რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაც აი თუნდაც არაფრის ფონზე პატარა რაღაცა წინ გადადგმული ნაბიჯით ჩვენთვის ძალიან დიდი მიღწევა, იმიტომ რომ მართლა არაფრის ფონზე დავიწყეთ, ნულიდან დავიწყეთ ყველაფერი და ნელ-ნელა ჩვენი მონდომებით მართლა ენთუზიაზმზე მოვდივართ ამდენი წლებია. ძალიან აი არაფრის ფონზე დავიწყეთ და ევროპის შესარჩევზე პირველ ადგილას გავედით. რა ვიცი, ჩვენი მონდომებით ნელ-ნელა წინ მივიწევთ. ფედერაცია გვერდში გვიდგას მაქსიმალურად. ძრავი ახლა ბატონ ლევანის ხარდაჭერის დიდი იმედი გვაქვს ნამდვილად. თუ ვიცი რა გოგონები თამაშობენ საზღვარგარეთაც რაღაც უნდა იყოს. კი, კლუბებში არიან ნამდვილად დაახლოებით 11 გოგო. ასულია საზღვარგარეთ. აი ესეთი მაღალანაზღაურებადები არიან ქალებიც როგორც მამაკაცები. არა, მაგ ხელა ნუ ეგეთი ზღვარია რა თქმა უნდა, ხო მამაკალების სპორტი იმდენად განვითარებული ფეხბურთი ნუ რა თქმა უნდა სხოიჩი და საზღვარგარეთ ნამდვილად არიან ძალიან ძალიან წინ არიან კოწასულები ისინი და მაგ ხელა და ფინანსება, ანუ არის ფინანსები რა თქმა უნდა, მაგრამ ეგეთი ხელფასები არ არის. გამთამაშებელი ხარ ხო რაღაცა ესე? თუ პოზიცია? პოზიცია ამიტომზე მარჯვენა მცველი ვარ. უჰ, ძალიან ისეთი პოზიციაა, განაპირა მცველები. არა, ის უფრო იშვიათია და ძვირი ღირს ხოლმე, იმიტომ რომ ბევრს არ შეუძლია განაპირა მცველის თამაში. ბევრია ცენტრი, ბევრია თავდამსხმელი, განაპირა მცველი კარგი ცოტა ამას უნდა ხოლმე მეტახოდი. აჰა. ნუ კაცებს ხალებში. ხო, სადაც მოვიდეთ, აბა რა ხდება შერეულ საბრძოლო ხელოვნებაში? ანუ ზოგადად MMA როგორც სპორტი საერთოდ ახალია მთელი მსოფლიოსთვის. ჩვენთანაც ახლა შემოდის, ასე. პოპულარულია ძალიან საზღვარგარეთ. ამერიკაში ძალიან პოპულარულია. ჩვენთანაც ყაფად მოიპოვა პოპულარობა. ჩვენთანაც მოიპოვა, დიახ, უბრალოდ რამდენიმე წელია რაც შემოვიდა და ახლა ვითარდება ასე რომ ვთქვათ როგორც ბიჭებში. და გოგოებში მithumetes. ამიტომ ვცდილობთ მაქსიმალურად ესე თქვა განვავითაროთ და ჩვენი წვილი შევიტანოთ. შეჯიბრებებსაც მაქსიმალურად ვცდილობთ გავიდეთ და ესე თქვა ვასახელოთ ჩვენი ქვეყანა. ძალიან დიდი მადლობა კარატისტებს თან გადავალ იგივე შეკითხვით. რა ხდება, როგორი წარმატებები გვაქვს სოფლიოში? წარმატებები გვაქვს. ყოველთვის გქონდა საქართველოს, მე მგონი რაღაც წლების განმავლობაში რაღაც პაუზები კი იყო, მაგრამ ჯერ კიდევ ბავშვობაში მახსოვს რაღაც ახალები და გვარები საზღვარგარეთ ამ სოფლიო მასშტაბით, ვინც როგორც წეგან აღნიშნა ძალიან დიდი სიამაყით დროშით ხელში გამოდიოდა ხოლმე ამაღლა. კარგს ყველაფერს ვიზამთ ალბათ.
მართლა ვითარდ განვითარების პროცესში არის რა თქმა უნდა ჩვენი სპორტიც სულ უფრო წინ და წინ მიდის გოგოც რაც შეეხება აგერ სახეზე ყავთ ამჟამად მოქმედი სპორტსმენი და თავის კატეგორიაში ერთ-ერთი საუკეთესო საქართველოს ეროვნული ნაკრების წევრი და სხვა გონებს მოდიან პატარები არიან ძალიან კარგები პერსპექტიულები და იმედია მუდმივად წინ წავალთ და კიდევ არაერთხელ ასახელებ საქართველოს აი თქვენი ტიტულები მაინტერესებს და რა ეტაპზე ხართ ახლა კიდე რა განვითარებას აპირებ და მაქსიმუმი პროფესიული ოცნების რა არის? ევროპის ჩემპიონი ვარ და რა ვიცი ვცდილობ რა წინ და წინ წავიდე ყოველთვის გავიდე შეჯიბრებებზე გინდ უცხოეთში გინდ საქართველოში და ვცდილობ რა შედეგი საქართველოს ასახელოს. ახლა სამი დღე რა ჩამოვიდა ყაზახეთიდან აი ყველა ზმეთ წარმატება იქ სვარია ხო იმის იქით რა აფერ აღარ არის თუ არ არსებობს ეგეთი ასე კამრების ფერების მიხედვით არის ხო კამრების ხარ ის სვარი ანუ სპორტული კუთხით არის სოფლიოს ჩემპიონატი რა თქმა უნდა კამერების კუთხით ჩავი კამარი და ამასაც თავისი საფეხურები აქვს რადგან რომ დავიწყოთ ოპერაკი დიდხანს ვერ აღჭებით ასე რომ გასაგებია კარგი და მაშინ დაგესვამთ ოთხივე გოგონას ჩვენი გადაცემის თემა და სათაური არის რას ურთ ქალებს და ყველას თუმარ თითქმის როცა დრო გრჩება ვეკითხებით ამას აი დავიწყებ მაშინ თქვენგან ისევ რას ურთ ქალებს თქვენი აზრით სტერიოტიპული კითხვაა მაგრამ ძალიან ხშირად ასმური ხო და გვაინტერესებს აი ესე გამოვიკულებთ როცა ერთი წლის შემდეგ შეჯამებას გაუკეთებთ ჩვენ გადაცემას ნუ ესე ჩანაწერებს მიხედვით გამოვიკულებთ რას ურთ ქალებს არ ყოფილა ადვილი კითხვა. მსოფლიო ჩემპიონობა. Ну, ეგ თავის თავად. Там у нас ალბათ ექსურსე ხამე. ამიტომ. თქვენ? თქვენ თათი რა ქსურთ? მე მსურს რომ ალბათ ბედნიერება. პირველ რიგში. შვიდობა, რაც აუცილებელია დღეს ყველასთვის ალბათ და თემ მსოფლიოსთვის. და ეხა რაც სურს ყავს პატარა როთვის და მინდა რომ საქართველოსთვის ძალიან სამაყო ჯანმრთელი ადამიანი გაიზარდოს. სავარაუდოდ დედის და მამის კვალს გაყვება მე ესეთი ეჩვენა. თუნდაც ეხა არ არის აუცილებელი კარატისტი იყოს, მაგრამ მე ძალიან გამიხარდებოდა რა თქმა უნდა. კი ბატონო. მისი სურვილი ჩემთვის საუცე აბსოლუტურად მისაღები იქნება. რა სურს ქალს რომელიც თამაშობს წესების გარეშე? ზოგადად ან თათიამ კარგად თქვა რომ ბედნიერება სურს ალბათ ყველა ადამიანს. ეს ბედნიერება თავისთავად შეიცავს ცალკეულ კომპონენტებს, იქ წარმატება, იქ პირადი ცხოვრება და ასე შემდეგ. ამიტომაც თუ ხარ ბედნიერი, ესე იგი ყველა ეს კომპონენტი გაქვს. შესაბამისად მეც მინდა რომ ვიყო წარმატებული ჩემს საქმეში, ჩემს პროფესიაში, პირად ცხოვრებაშიც და შესაბამისად ვიყო ბედნიერი. კი ბატონო, მარცხენა მწველი თუ განაპირამცველი? მარცხენა განაპირამცველი. ჩვენს დღევანდელ თემას შევეხები. ქალებს მე ვთვლიან, ნუ ჩემი გადმოსახედიდან სტერიოტიპის დამსხვრევა ქალისა და მამაკაცის. კი, ძალიან ბევრია. ნუ აი არ ვიცი, რა თქმა უნდა, ეს ბედნიერება ყველა არ მარტო ქალისთვის, ახლა მამაკაცებიც ალბათ ყველა ადამიანს უნდა ბედნიერება, მაგრამ მაინც ქალი ყოველთვის ამკიცებს თავის სიძლიერეს. და ყოველთვის არაფერს მნიშვნელობა სპორტი იქნება თუ ნებისმიერი ქალის საქმე ეს არის პირველ პლანზე უყენია ყოველთვის და თავის სიძლიერეს არ აქვს მნიშვნელობა კიდევ ძახი სპორტი თუ თავის საქმიანობა რაც იქნება იმას ყოველთვის დაამტკიცებს მე მინდა წარმატებები გისურვოთ ყველას მსოფლიო ჩემპიონობა იქნება თუ ნებისმიერი რამ ჩემპიონობა სადაც ისევ და ისე ეროვნული შეგრძნებით დროშით ხელში ამაყად გაივლით და ყველა დაშ დაუკრავს და ყველა თქვენით იქნება აღფრთოვანებული და გისურვებთ რომ თქვენ სპორტში კიდევ ნუ განსაკუთრებით ფეხბურთი მაქვს მხედველობაში ამ შემთხვევაში თქვენივე სპორტში მამაკაცის უპირატესობა მხოლოდ და მხოლოდ იმაში გამოიხატებოდეს რომ თამაშის მერე მაისურის გასვლა შეუძლია და მეტი არაფერი ესე იგი ბაყურებელს მინდა მიმართო და ზოგადად ნე კლებს. ეს ხა გოგოსთვის მესმის რომ ბევრი სპორტი ვერ წარმოუდგენია, თუნდაც ეს მამაკაცური. ზოგადად დღესდღეობით კი არა საერთოდ გოგოს რო თუნდაც ფეხბურთის ნიჭი აქვს, ან თუნდაც ძიუდო არ აქვს მნიშვნელობა, როგორც კაცური სპორტი რაც მიაჩნიათ. ეს ისე უბრალოდ არ მოხდება. ეს ამის ნიჭი უფალ მოუბოცა და მიეცით იმის საშუალება საკუთარ შვილს. ეს ნიჭი აუცილებლად კიდევ იძახი კიდე ჩემთვის ძალიან მიუღებელია სუმო საერთოდ წარმომიდგენია მიუხედავად იმისა რომ ფეხბურთელი ვარ
უბრალოდ ეს შემდეგ რომ არ მოგიბრუნდეთ შვილი რა წლების მერე და არ გისაყვედუროთ, რაიმე იმის შანსი არ მომეცა, ამიტომ ყველანაირად გვერდში უნდა დაუდგეთ, იმიტომ რომ მას თუ რაღაცის ნიჭი აქვს აუცილებლად უნდა გამოავლინოს და თუნდაც საყვარელი საქმე აკეთოს, იმიტომ რომ მას ეს სიამოვნებს და უყვარს. და ქალი ყოველთვის მიხედავს თავს. აი, პოეზია დამოკიდებული ამ სტერეოტიპებზე. კი, ჩვენი გადაცემა ხშირ შემთხვევაში სტერეოტიპების დამსხვრელას ემსახურება ხოლმე და დღეს მე მგონი თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დავამსხვრიეთ, დავლეწეთ და დავლეწეთ. სტერეოტიპები დავლეწეთ და მაცარტუტად ვაქციეთ ფაქტობრივად ის ამბავი, რომ ქალი ქალურობას და ქალურ სახეს კარგავს იმ სპორტში, რომელიც ვითომ სტერეოტიპული აზრობებით არ არის ქალის სპორტი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. ჩვენ მე მინდა მოვიკითხო და წარმატება უსურვო უნდა მოსულიყვნენ, მაგრამ ვერ მოახერხეს ძიუდოისტებს და ასევე განსაკუთრებით ძალოსნებს, რადგანაც მათ ორ დღეში რაღაც მნიშვნელოვანი ტურნირი აქვს და ძალიან დატვირთული სავარ რეჟიმში არიან, ვარჯიშის რეჟიმში და აქედან გამომდინარე წარმატებას უსურვებ და თქვენს წარმატებას გვისურვებ. დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემა შაბათკვირით გემშვიდობებათ. ორ შაბათიდან უკვე საახალწო რეჟიმში ვიმუშავებთ. გვექნება ესეთი საახალწო თემები, გაფერადებული სტუდია, ჩვენ შევეცდებით რომ გაგიფერადოთ ცხოვრება. მოკლედ ორ შაბათამდე გემშვიდობებით, დაგველოდეთ ჩვენ თქვენ გვიყვარხართ. დროებით. დროებით. Resort Calypso.